საქართველოს სახალხო დამცველმა უჩანა ნუაშვილმა ადგილობრივ არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს სამეგრელოსა და აფხაზეთის გამყოფ ხაზზე მცხოვრები მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური უფლებების მდგომარეობისა და უსაფრთხოების საკითხებზე სპეციალური ანგარიში წარუდგინა. მან ასევე ინფორმაცია მიიღო სოფლების ხურჩის, ფახულანისა და წყოუშის მოსახლეობის მდგომარეობის შესახებ. Recomendacjebis nacieli ehheba infrastrukturis gaumjobesebas, batchoris ambulatoriebis ashenebas an rehabilitatsias, khidebis aseve napir gasamagris samshaoebis gankhortsielebas, tumtsa didi nacieli rekomendacjebis ehheba usaptkhoebis zonebis gazlierebas, radgan bolo periodchi iseve rogorc inatselebshi kla aktualuri iqo გადაადგილების თავისუფლება, დაკავებები გამყოფ ხაზზე და ეს პრობლემა შეიძლება ითქვას, რომ უკვე სისტემური ხასიათის არის, გასოწელ 300-ზე მეტი ადამიანი იყო ოფიციალური მოღწევი დაკავებული ამ ხაზზე. ცალკე გამოყოფილია ასევე ხურჩის მოსახლეობისთვის ზარალის კომპენსაციის საკითხი, რომელსაც წლებია ითხოვს მოსახლეობა და ამასთან დაკავშირებითაც ჩვენი რეკომენდაცია თანხმედრაშია და ვიზიარებთ მოსახლეობის ინტერესებს. მნიშვნელოვანია, რომ სახალხო მცველ ყოველთვის რეაგირებს და მნიშვნელოვან შეფასებას აკეთებს არსებულ მდგომარეობაზე. ჩვენს რეგიონში, ჩვენს მუნიციპალიტეტში ადამიანებს არ აქვს უსაფრთხო გადაადგილების საშუალება. მოგეხსენებათ, შემდგომა განსაკუთრებული პრიორიტეტი ისინი იღებენ მოსავალს, ასევე გადაადგილებიან თავიანთ შემოსავლის წარების მიღების მიზნით. საქართველოს სახალხო დამცველმა რეკომენდაციით მიმართა შესაბამის სტრუქტურებს, რომ ადგილზე შეისწავლონ გამყოფ ხაზთან არსებული სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები.